ის არის ჩვენი ღმერთი, ჩვენი უფალი, ჩვენი ზეციერი მამა და მოდი ყოველი ჩვენთაგანი მადლიერებით ვიდგეთ დღეს მის წინაშე, რადგან ღმერთმა კიდევ ერთი დღე გაგვითენა, კიდევ მოგცა ჩვენ საშუალება, რომ დღეს მის წინაშე წავსდგეთ, განვაიდოთ მისი დიდებული და მარადიული სახელი. და სწორია, გავიზიაროთ უფლის სიტყვა, რომელიც სიტყვას გზრდის ყოველ ჩვენთაგანს. ღმერთის სიტყვა ზრდის ადამიანებს სულიერად. რაც უფრო გულით მოვისმენთ უფლის სიტყვას, რაც უფრო ღრმად ჩავიდებთ გულში, უფრო მეტად ნაყოფიერი იქნება ღვთის სიტყვა ჩვენ ცხოვრებაში. რადგან ბიბლია გველაპარაკება ჩვენ და მოციქული პავლე ამბობს, რომ სიტყვა ღმერთისა, ყოველი სიტყვა ეს არის ღვთისმსულიერი, როცა ვკითხულობ ჩვენ სახარებას. მოციქული პავლე წმინდა წერილზე ამბობს, რომ ყოველი სიტყვა ღვთისმსულიერია და ის სასარგებლოა სასწაულებლად, სამხილებლად, დასაბრძენებლად. ანუ ვთქვა, ღმერთის სიტყვა გზრდის ყოველ ჩვენთაგანს ჯანსაღი სულიერი ცხოვრებისთვის, რომ ამ ქვეყანაზე ვიყოთ მომწიფებული ქრისტიანები და გამოვიღოთ ჩვენ ცხოვრებაში ყოველი კეთილი ნაყოფი. ღმერთის სიტყვა ზრდის ადამიანებს, რომ ყოველი ჩვენთაგანი ვიყოთ ამ ქვეყანაზე მომართული ყოველგვარი კეთილი საქმის საკეთებლად. ამინ. დღევანდელ დღეს მე მინდა ცოტა უდენი ვილაპარაკო რწმენის შესახებ და კონკრეტულად მინდა ვილაპარაკო ერთ-ერთი ბიბლიური პერსონაჟის, ენოქის შესახებ. რამდენმა ცეგანს მაჯონი ელიასზე დაგისვათ კითხვა, რამდენმა თქვენთაგანმა იცით ენოქი? რა იცით მასზე, ვინ იყო ენოქი? რომელიც დადიოდა უფალთან, ამა ღმერთს და ერთ დღესაც გაუჩინარდა და ღმერთმა აიყვანა. ამინ. ანუ ყველა მიცით ენოქის შესახებ, ხო? ღმერთს დიდება და მადლობა. მე მინდა წავიკითხო ეს მუხლი ებრაელთა 11-ის მეხუთე მუხლი 11 თავის. რწმენით იქნა გადაყვანილი ენოქი, რათა სიკვდილი არ ენახა. ვერავინ ნახა იგი, ვინაიდან ღმერთმა წაიყვანა, რადგან წაყვანამდე მიიღო დამოწმება, რომ ღმერთს ამა, ღმერთს დიდება. ანუ წაყვანამდე მიიღო ენოქმა დამოწმება, რომ ღმერთს ამა. ენოქი არის ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელზეც ბევრი არ წერია, მაგრამ ის არის ძველი აღთქმის ყველაზე ღვთისმოსავი ადამიანებიდან ერთ-ერთი. ჩვენ ვერ ვიტყვით ერთადერთი, იმიტომ რომ ებრაელთა მე-11 თავს როდესაც ვკითხულობ ჩვენ, აქ ჩვენ გვხვდება რწმენის უამრავი გმირი, რომელიც მოციქულმა პავლემ, ებრაელთა წერილის ავტორმა, მოიყვანა მაგალითად ძველი აღთქმის პერსონაჟები და დაგვანახა თუ ყოველი მათგანი როგორი ღვაწლით იღწოდა და ყოველი მათგანი ჩვენთვის არის დღეს სამაგალითოდ, რომ ჩვენ ვისწავლოთ მათგან და ყოველი მათგანის ცხოვრებაზე ცოტა თუ ბევრი არის მოთხრობილი ებრაელთა მე-11 თავში. ამიტომ ვამბობ, რომ ეს ენოქი ეს არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელზეც ბევრი არ წერია, მაგრამ ძველი აღთქმის იმ ღვთისმოსავი ადამიანებიდან არის ერთ-ერთი ადამიანი. იცით, არის კიდევ ერთი ადამიანი, ვისაც უფრო ნაკლები წერია, ამაზე სხვა დროს ვილაპარაკებთ. ეს არის იაყბეცი და ცნობილი არის იაყბეცის ლოცვა. მასზე სულ მე მგონი ერთი მუხლი წერია თუ ორი მუხლი არის. მაგრამ როდესაც ბიბლიას ვკითხულობ ჩვენ, ენოქზე არის საერთოდ სულ 8 მუხლი ბიბლიაში. დაბადების მეხუთე თავში არის, მე-18 მუხლიდან 24-ს ჩათვლით, რომელსაც წავიკითხავმე და აქ წერია ასეთი სიტყვები ენოქზე, რომელიც უკვე ებრაელთა წერილში წავიკითხეთ. აქ წერია, რომ მეხუთე თავის მე-18 მუხლიდან იცოცხლა იარედმა 162 წელი და შვა ენოქი. იარედი იყო ენოქის მამა. იარედმა ენოქის დაბადების შემდეგ 800 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასული. იარედის დღეებმა სულ 962 წელი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა ენოქმა 65 წელი და შვა მეთუშალახი. მეთუშალახის დაბადების შემდეგ ენოქი 300 წელი დადიოდა ღმერთთან და შვა ძენი და ასული. ენოქის დღეები სულ 365 წელიწადი იყო. ღმერთთან დადიოდა ენოქი და აღარსად იყო, რადგან ღმერთმა აიყვანა იგი. ჩვენ ამ ადამიანზე შეიძლება ვთქვა ძალიან ცოტა რამე ვიცით. დაიბადა
ვისგან დაიბადა ვიცით, ჩვენ ვიცით ძვირფასებაა. Შემდეგი მის შესახებ წერი ინფორმაცია ბიბლიაში, მაგრამ რაც არის ისიც საკმარისი არის ჩვენთვის. ჩვენ ვიცით მის შესახებ რა, რომ ვინ იყო მისი მამა, როგორც წავიგითხეთ, იარედი, რომან ენოქზე, თუ კარგად გამოვიკლევთ, 425 წელით მეტი იცხოვრა. ენოქი იყო თვითონ მამა მეთუშალახისა, რომელმაც ბიბლიურ პერსონაჟებზე ყველაზე დიდ პერსონაჟებში ყველაზე დიდხანს იცოცხლა. ეს იყო მეთუშალახი. ვიცით, რომ ენოქი დადიოდა ღმერთთან და 365 წლის ასაკში გაქრა, რადგან ღმერთმა იყვანა იგი. ჩვენ ასევე ვიცით, როგორც იუდას წერილში მე-14 მუხში წერია, რომ ენოქი მთელი ცხოვრება, ეს ძველად თქმაში არ ჩანს, მაგრამ იუდა თავის წერილში მე-14 მუხში აღნიშნავს, რომ ენოქი მთელი ცხოვრება წინასწარმეტყველებდა და ლაპარაკობდა იცით რაზე? ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. საინტერესო არის, ჯერ პირველი მოსვლა არ იყო ქრისტესი და ენოქი წინასწარმეტყველებდა ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. რწმენის გმირებში ძვირფასებო იმიტომ მოხდა, რომ რწმენის გარეშე შეუძლებელი იყო. აი ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ, რომ ენოქმა იწინასწარმეტყველა ქრისტეზე, ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. ენოქი დადიოდა ღმერთის წინაშე და როგორც ებრაელთა წერილში წავიკითხეთ, ჩვენ ენოქმა ამ ღმერთს დამოწმება მიიღო ღმერთისგან რწმენისა და ის შემდეგ ზიატაცებული იქნა. და რწმენის გმირებში ვიტომ მოხდა ენოქი, რომ რწმენის გარეშე შეუძლებელი იყო, რომ ეს ენოქის ცხოვრებაში მომხდარიყო. ჩვენ არაფერი ვიცით ენოქის მამაზე. უბრალოდ ერთ მუხში წერია, რომ იარედი იყო და იარედმა შვა ენოქი. და ალბათ ენოქი რომ არ ყოფილიყო, შეიძლება იარედზე ჩვენ ბევრი არაფერი არ ვცოდნოდა ბიბლიაში. განსხვავებული იმით არის ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიცით, ვინ იყო ენოქი და როცა კითხვა დაასვით თითქმის მთელმა დარბაზმა, ვისაც კი ბიბლია წაკითხული გაქვთ ან ქადაგები მოგისმენიათ, ყველამ ვიცით, ვინ იყო ენოქი. ეს იყო ღმერთის წინაშე მოსიარული ადამიანი, მან ამ ღმერთს რწმენით მიიღო დამოწმება და ღმერთმა იტაცა ცოცხლად. მას სიკვდილი არ უხილავს. და ბუნებრივია ასეთი რაღაცები ჩვენ კარგად გვამახსოვრდება, ღმერთს დიდება ამისთვის. მაგრამ იარედი ძვირფასებო, თვითონ იარედზე არაფერი ვიცით მისი განსაკუთრებული საქმეების შესახებ, მაგრამ მან ენოქის ატაცების შემდეგ კიდევ 425 წლის მანძილზე იცხოვრა, როცა გაუჩინარდა ენოქი. და ვფიქრობ, რომ ამ 425 წლის მანძილზე იარედს ექნებოდა მოსაყოლი ხალხისთვის, თუ მისი შვილი როგორ აიტაცა უფალმა. როგორი იყო ენოქი, შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ, და რა მოხდა ენოქის ცხოვრებაში. ენოქი გაუჩინარდა იმ პერიოდისთვის, ხედავთ, როცა ბიბლიას კითხულობთ, წლოვანება არ იყო შემოფარგლული, როგორც დღეს ახალ აღთქმაში არის, 70-80 წელი დიდი სიმაგრის, ხო? ზოგიერთი ადამიანები ცოტა 80-საც აჭარბებენ ხოლმე იქით, მაგრამ საშუალო წლოვანებას მაინც ხედავთ ჩვენს გარშემო, რომ დაახლოებით 80 წლით არის შემოფარგლული. მაგრამ იმ პერიოდისთვის, რა პერიოდზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, იმ პერიოდისთვის შესაბამისად ენოქი გაუჩინარდა თავისი ცხოვრების, შეიძლება ვთქვათ, სიცოცხლის შუა ასაკში. მაგალითად, თუ 80 წელია დღეს სიცოცხლის დღეები, 40 წლის რომ გაუჩინარდეს ადამიანი, ხო? ასე იყო ძვირფასებო ენოქის ცხოვრება. შეიძლება ვთქვათ, მოდი, რა შეიძლება ჩვენ დღეს დავინახოთ ენოქის ცხოვრებიდან, რომ ჩვენ დღეს აქედან ავიღოთ რაღაც მაგალითი, რაღაც ვისწავლოთ. ეს ყველაფერი კარგია, რომ ვიცით, რომ ენოქი აიტაცა ღმერთმა, მაგრამ ჩვენ აქედან დღევანდელ დღეს რაღაც უნდა ვისწავლოთ ძვირფასებო. მისი გაუჩინარების საიდუმლო, ენოქი არაფრით გამორჩეული არ იყო სხვა ადამიანებისგან. სხვა ვერაფერს ვერ ვკითხულობთ მის დამსახურებაზე. ჩვენ ვერაფერს ვერ ვკითხულობთ ძვირფასებო მის გაკეთებულ საქმეებზე, თუ აი ამ ხნის განმავლობაში, რამოდენიმე ასეული წლის განმავლობაში ენოქი რას აკეთებდა. უბრალოდ ვიცით, რომ ის წინასწარმეტყველებდა. ვიცით მოკლედის, რომ ის ღვთის წინაშე დადიოდა. და ისეთი არაფერია, რომ თავიანთი თანამედროვეები, ვინც იყვნენ მისი თანატოლები იმ თაობაში, არაფერი არ იყო ისეთი ძვირფასებო, რომ
მათ შორის რაღაცი წარმოჩენილი ყოფილიყო. Და ალბათ ზურფასებოა, იმ დონემდე რადონემდე დღეს ჩვენ ვაფასებთ მის თანამედროვეებს ეს აზრადაც არ მოუვიდოდოთ რომ დაეფასებინათ ენოქი. ენოქის გარეშე ზურფასებო ჩვენ ხედავთ რომ კიდევ სხვა ადამიანები იყვნენ. რომელი ადამიანებიც საერთოდ ზურფასებო უბრალოდ არიან ნახსენები და მათ შესახებ დღეს არავინ არ იცის ცხოვრებაში. კიდევ ერთი ენოქი არის ზურფასებო ბიბლიაში. რამდენიმე თქვენთაგან მოიცით ვინ იყო ეს ენოქი? არც ერთმა? ნუ ვინც ბიბლიას კითხულობს ზოგიერთებმა იციან. მაგრამ იცით რამე დაგეკითხათ ჩემო ზურფასებო? იმ ენოქი თუ კარგად წავიკითხოთ ბიბლიას უფრო მეტად დაფასებული იყო იმ პერიოდში. და მინდა ენოქის შესახებ წაგიკითხოთ. ეს არის დაბადების 4:17-ში წერია. ვინ იყო ეს ენოქი? ეს იყო კაენის შთამომავალი. შეისტო კაენმა თავისი ცოლი და ორსული და ქალი და შვა ენოქი. გააშენა კაენმა ქალაქი და თავისი შვილის სახელი ენოქი უწოდა. ეს სხვა ენოქი იყო. კაენის შვილი იყო. და როცა ვკითხულობ ჩვენ ზურფასებო, მინდა ესეთი კითხვა დავსვა, რომ რამდენი ჩვენთაგანი სახელი ეწოდება რომელიმე ქალაქს, რომელიმე სოფელს, რომელიმე ქუჩას? არც ერთი. ჩვენ როდესაც ხედავთ ზურფასებო, დღეს შეიძლება რომელიმე ქუჩის სახელი ერქოს ვიღაცას, რომელიც რაღაცით გამოჩენილი ადამიანი იყო, მაგრამ დარწმუნებული ვარ დღეს ადამიანებს უკითხო დაუსვათ, რომ ვინ იყო ეს ადამიანი? ან შენ რომელ ქუჩაზე ცხოვრობ, შეიძლება ისიც არის ის ადამიანი ვინ იყო, უბრალოდ მისი სახელი დარჩა იმ ქუჩას. იმ დროისთვის ჩვენ ხედავთ, რომ ეს ენოქი საკმაოდ პოპულარული ადამიანი იყო. ბიბლიური პირველი ქალაქი, რაც ჩანს ბიბლიაში, მისი სახელი ეწოდა. ანუ კაენმა როდესაც შვა თავისი შვილი და აშენეს მათ ქალაქი და ეს პირველი ქალაქია რომელიც ჩანს ბიბლიაში, დაარქვა თავისი შვილის სახელი და მას ეწოდა ენოქი. მის საპატივცემულოდ ზურფასებო დაერქვა ამ ქალაქს. ალბათ იმ დროის ადამიანებისთვის რომ გვეკითხა ჩვენ თუ ვინ იქნებოდა შემდგომში, ესეთი კითხვა რომ დავსვათ, რომ შენის აზრით ყველაზე პოპულარული ადამიანი აი ამ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ვინ იქნება? შეიძლება დღეს საზოგადოებაში ეს კითხვა რომ დავსვათ, სხვადასხვა აზრები მოვისმინოთ ჩვენ. ზოგიერთმა შეიძლება დაასახელოს მოქმედი პრეზიდენტი, ზოგიერთმა პრემიერი, ზოგიერთმა შეიძლება კიდევ სხვა ადამიანი. და ალბათ ადამიანები ზურფასებო ასახელებენ ასეთ დროს იმ ადამიანებს, ვინც ცნობადი სახეები არიან, პოპულარულები არიან. მაგრამ და იმ პერიოდში ალბათ იმ ხალხისთვის რო გეკითხათ, შეიძლება ენოქზე არც არაფერი ეთქვათ მათ. ეს ადამიანები ალბათ დაასახელებდნენ ზურფასებო არა ჩვენ ენოქს, მე ამას ჩვენ ენოქს ვეძახი ახლა მძუჩი რომ განვასხვაოთ. ის სხვა ენოქი იყო კაენის შვილი. ისინი ჩვენ ენოქს კი არ დაასახელებდნენ, ისინი დაასახელებდნენ იმ ენოქს, იმიტომ რომ მისი სახელით ქალაქი იყო აშენებული. ქალაქს ერქვა მისი სახელი. მაგრამ ჩვენ როდესაც ვკითხულობთ ბიბლიას ზურფასებო, როცა კითხვა დავსვი, ხო ხედავთ რომ იქ ქალაქს ერქვა მისი სახელი, მაგრამ დღეს საუკუნეების შემდეგ აი ამ დარბაზში სადაც 600 კაცი ვართ, შეიძლება რამოდენიმე ადამიანმა გაიხსენოს, ვინც ხშირად კითხულობს ბიბლიას, ვინ იყო ის ენოქი. ოდესღაც ჩვენი ენოქის სახელი არც ერთ ქალაქს არ ერქვა, მაგრამ იქ ქალაქს ერქვა მის სახელი. თქვენ წარმოიდგინეთ თბილისს რო ახლა დაარქვან რომელიმე ადამიანის სახელი. იქ ქალაქს ერქვა სახელი. მაგრამ გავიდა დრო და ის ცნობადი სახე და პოპულარული რომელიც იყო ჩვენ დღეს საუკუნეების შემდეგ ამ დარბაზში ძალიან ცოტა თუ ვიცით ვინ იყო და ისიც თუ არ წავიკითხავთ საერთოდ არ გვახსენდება. იმიტომ რომ არაფერში არ გვჭირდება ის. არაფერი სამაგალითო ის ადამიანი ჩვენთვის არ არის. უბრალოდ იმ დროს პოპულარული ადამიანი იყო. გეუბნებათ ეს სახელი რამეს რომ ქალაქი აშენდა მის სახელზე და მისი სახელი დაარქვეს. არაფერი. და ისიც ავტორი ებრაელთა წერილის როდესაც წერდა და თუ დავაკვირდებით, საიდან იღებდა ავტორი ზურფასებო მაგალითებს? ძველი აღთქმიდან. გადაშალმა ავტორმა დაბადება და დაბადებიდან მოყოლებული ბიბლიაში, ვინც კი დაინახა რწმენის მამაკაცები, მათი ბიოგრაფიები აღწერა ძალიან მოკლედ. და ვისიც ვერ მოასწრო, თქვა ჩვენ დრო არ გვეყოფა ვილაპარაკოთ დავითზე, ბარაკზე, იეფთაიზე და ასე შემდეგ, ხო?
კიდევ უამრავი იყო, ვის შესახებაც შეიძლება მას დაეწერა. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დაბადების სანამ ჩვენენ უკამდე მივაწერილი, მანამდე ისენოკი ჩანს, მაგრამ ამ ადამიანმა ავტორმა გვერდია უარა, იმიტომ რომ ისენოკი არაფერში საჭირო არ არის დღეს ჩვენთვის. არავითარი მაგალით იმას არ დაუტოვია გარდა იმისა, რომ მამამისმა მის სახელზე ქალაქი ააშენა და პოპულარული ადამიანი იყო იმ პერიოდში. მაგრამ ჩვენ ხედავთ ძვირფასება, რომ ენოქის სახელი, რომელიც დღეს მეგულისხმობთ ჩვენ ენოქს, მისი სახელი დღეს საკმაოდ ფართოდ არის ცნობილი, მაგრამ თავის დროზე ცოტა ადამიანი თუ იცნობდა მას. საკმაოდ პოპულარული არის დღეს იმისთვის ძვირფასება, რომ არა იმიტომ, რომ მან რაიმე მემკვიდრეობა დატოვა, არ ჩანს ძვირფასება, რომ ენოქი დიდი ორატორი იყო, იონა, რომ წინასწარმეტყველი იონა იყო, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრს კითხულობთ და ძალიან საინტერესო პერსონაჟი არის თავისი დამოკიდებულებით და ხასიათით, მაგრამ მასზე უფრო მეტი წერია, ვიდრე იმ ადამიანზე, რომელმა ადამიანმაც იწინასწარმეტყველა ქრისტეს მეორედ მოსვლა, რომელი ადამიანის ღმერთმა ცოცხლად აიყვანა. საინტერესო არა ზრფასება? არ წერია არსად, რომ ის დიდი ორატორი იყო, ქადაგებდა, დადიოდა, თავის შემდეგ რაიმე დიდი მემკვიდრეობა დატოვა? არ წერია არსად ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დღეს მისი სახელი უფრო ფართოდ არის ცნობილი, ვიდრე იმ ადამიანისა, იმ ენოქისა, ვის სახელზეც ქალაქი აშენდა. და ამის შემდეგ ჩვენ ხედავთ ზრფასებაა, რომ როცა ავტორი წერდა ამ ყველაფერს, მან გვერდია უარა იმ ენოქს, ის არაფრით სასარგებლო და საინტერესო არ იყო ამ წერილისთვის, რომელსაც ებრაელებს წერდა, და შეაჩერა ყურადღება ამ ენოქსზე. მისი გენიალურობა ძვირფასებო და ყურადღების ღირსი რომ გახდა, იმაში მდგომარეობდა, რომ მან რწმენით ასია მონა ღმერთს. მან რწმენით აამა ღმერთს ძვირფასებო და ის ღმერთის წინაშე დადიოდა. მისაზიდი აი ამ საკითხში, ამ პერსონაჟში ის იყო მოციქულ პავლესთვის, რომელიც წერდა ებრაელთა წერილს, რომ ეს ადამიანი რწმენით მოსიარული ადამიანი იყო. უფრო მეტი წერია ძვირფასობა, კიდევ წავიკითხოთ სხვა ადამიანებზე, არც ერთ ადამიანზე ყურადღება არ გაუმახვილებია მოციქულ პავლეს, მან გაამახვილა ყურადღება იმ ენოქსზე, რომელიც რწმენით დადიოდა ღმერთის წინაშე, რომელმაც რწმენით ასია მოუნა უფალს, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ გამოირჩეოდა. არ წერია არსად, რომ დიდი მოქადაგე იყო, არ წერია, რომ დიდი მემკვიდრეობა დატოვა, არ წერია, რომ სასაულთმოქმედი იყო. უბრალოდ წერია, ის ღვთის წინაშე დადიოდა და შემდეგ გაუჩინარდა, იმიტომ რომ ღმერთმა აიყვანა. სხვა არაფერი წერია ბიბლიაში. შემდეგ ხედავთ უკვე, რომ ახალ აღთქმაში იუდა ამბობს, რომ ენოქი წინასწარმეტყველობდა ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. შემდეგ კითხულობთ ებრაელთა 11 თავში, რომ ენოქმა რწმენით ასია მოუნა ღმერთს, აამა ღმერთს, და ღმერთმა ის აიყვანა ცოცხლად. ღმერთს დიდება ამისთვის. მე მინდა დღევანდელ დღეს ვირფასებო, უბრალოდ ასეთი მაგალითი მოიყვანო. მე მინდა ამით დღევანდელ დღეს ყოველი ჩვენთაგანი ერთი რაღაცით გავამხნევო. ყველა მორწმული ადამიანი, ყველა ახალგაზრდა ადამიანი, ჩვენს გარშემო ძვირფასებო დღეს შეიძლება უამრავი ცნობადი სახე იყოს. რომ გადავხედოთ ჩვენ, როცა ტელევიზორს შართავ, შეიძლება მრავალი ტელევარსკვლავი ნახო იქ, ცნობადი სახეები, ხმაურიანი პოლიტიკოსები. ჩვენ რეალობაში ხო ისეთ რაც მეც ხმაურობენ, უფრო იცნობს ხოლმე ადამიანები მათ. მაგრამ მე მინდა გითხრათ ზრფასებო, გავა დრო და მომდევნო თაობებს საერთოდ არაფერი ეცოდინებათ მათ შესახებ. თუ დღეს პოპულარულები არიან დღეს რაიმეთი, თავიანთი ხმაურიანი განაცხადებით, თავიანთი წესიერებით თუ უზნეობით, არ აქვს მნიშვნელობა ამას, თავიანთი ნიჭით და უნარით, თუ დღევანდელ დღეს ეს ადამიანები ცნობადები არიან რაიმეთი, და კიდევ ერთი რამე არის, რაც უფრო ცნობადი სახე არის, რატომღაც ადამიანებს აქვთ ხოლმე ის ასოციაცია შიგნით, როდესაც უსმენენ, რომ რაიმე თემაზე ლაპარაკობს ის ცნობადი სახე, თითქოს ის მათთვის ავტორიტეტი ხდება, რომ მისი აზრი გაიზიარონ. ახალგაზრდები როდესაც უსმენენ ისეთ თემებზე მოსაუბრეებს ტელევარსკვლავებს, რომელიც საუბრობენ თითქოს და აქტუალურ თემებზე, ადამიანები ხშირად და მორწმუნეები მინდა გითხრათ ეკლესიაში, ბიბლიას კი აღარ უსმენენ ხოლმე, რას ლაპარაკობს წმინდა წერილი, მაგრამ ძალიან ხშირად შეიძლება მათი აზრი იყოს გაზიარებული.
როგორ იცმევენ, როგორ ლაპარაკობენ, რომელ თემაზე როგორ აზროვნებენ. Და ადამიანები ამ ყველაფერს ისრუტავენ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ცნობადი სახეები არიან. მე მინდა გითხრათ ზურფასებო, როგორც იმენოქის შესახებ გავიდა საუკუნეები და ბევრმა არაფერი იცის და ვინც იცის, იმასაც არ გაახსენდება და არ ჭირდება მისი ცხოვრება, ასე გავა დრო, როგორც მრავალი ცნობადი სახე გამქრალა და დღეს აღარ იცნობენ თაობები. მე ვინც მახსოვს დღევანდელ თაობას, ისინი აღარ ახსოვს. გავა დრო და თქვენ ვისაც ხედავთ, გავა დრო, შეიძლება 20 წელიც დაჭირდეს ამას. გაქრებიან ეს ცნობადი სახეები და ადამიანებს აღარაფერი ეცოდინებათ მათ შესახებ და აღარაფერი ემახსოვრებათ. რატომ მინდა ზურფასებო, რომ აი ეს მაგალითები რატომ მოვიყვანე მე? მე მინდა მით რაღაც მინდა გითხრა ზურფასებო, რომ ყოველი ჩვენთაგანი გამხნევდეთ ზურფასებო, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე სურვილი, როცა ცხოვრობთ ამ საზოგადოებაში და ამ ქვეყანაში, ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე სურვილი ვიყოთ მიღებულები ადამიანების მხრიდან. გვაქვს თუ არა ეს სურვილი? ყველას გვაქვს ეს სურვილი. იყო მიღებული ამ საზოგადოებაში, მოეწონო ადამიანებს, შენს გარშემო ვინც არიან, მათი მოწონება დაიმსახურო, აღიარება დაიმსახურო მათგან. ისეთ ხშირად ამის გამო, რომ ადამიანებს უნდათ, რომ აღიარებულები იყვნენ, ადამიანებს უნდათ, რომ ცნობადები იყვნენ, ადამიანებს უნდათ, რომ მიღებულები იყვნენ, ხშირად მორწმუნე ადამიანებს ისიც რისი ეშინიათ, რომ იყო განსხვავებული იმ ადამიანებისგან, ვის შორისაც ცხოვრობ. ჩვენ განსხვავებულები ვართ, იმიტომ რომ ჩვენი რელიგიური შეხედულებები ზურფასებო, ჩვენ რომელიც გაგვაჩნია დღეს, ის გაგება, ის ფასეულობები, ის აზროვნება, რომელსაც დღეს ეკლესია ატარებს და მორწმუნეები ატარებენ, ხშირად ამ საზოგადოებაში როდესაც ხვდებით, ძალიან განსხვავებულები ჩანვართ. მორწმუნებს ხშირად ეშინიათ, რომ ძალიან განსხვავებულები არ გამოჩნდნენ ამ ბრბოსგან, რომელიც მის გარშემოა. იმიტომ რომ ჩვენ გვინახია ზურფასებოა, ჩვენ გვინახია ცხოვრებაში, როცა ბრბოსგან უარყოფილებს ვიყავით, როცა ჩვენ საზოგადოებისთვის მიუღებელი ვიყავთ და შეიძლება არც დღეს არა ვართ მიღებული. მაგრამ ეს არ ნიშნავს არაფერს. მე მინდა დღეს გამხნევდეთ ჩემო ზურფასებო, ყველა მორწმუნე, განსაკუთრებით ახალგაზრდები, ის რაც დღევანდელ დღეს მნიშვნელობლად გვეჩვენება, გავა დრო. მე ვიცი ჩემი წლოვნებიდან გამომდინარე, რაც თავის დროზე 21 წლის როდესაც ვიყავი მორწმუნეს, რაც მეჩვენებოდა, რომ ეს კარგი იყო, რაც ჩემთვის მისაღები იყო, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო. გავიდა დრო და მან თავისი მნიშვნელოვნება დაკარგა. სხვა ფასეულობები არის. გადის დრო და შენთვის სულ ერთი ხდება რა, რას ლაპარაკობენ შენზე. შენ არ უნდა მოექცე გარე ყოფი ხალხის ზეგავლენის ქვეშ. მორწმუნე ადამიანები, მინდა გითხრათ ზურფასებო, არ უნდა დავემორჩილოთ იმ ზეწოლებს, რომელიც ჩვენს გარშემო არის. თუ ახალგაზრდა ხარ, შენი ასაკის შესაბამისი ზეწოლები შეიძლება მოდიოდეს. ყველაფერზე არ მინდა ვილაპარაკო, მაგრამ ჩვენ მორწმუნეებმა უნდა ვისწავლოთ არასთქმა. ამინ. განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, საპირისპირო სქესის წარმომადგენელთან უნდა არასთქმა ისწავლო. არ უნდა მისცე უფლება ეშმაკს, რომ დაგიმონოს, არ უნდა მისცე უფლება შენ, რომ დაგიმონოს იმ გარე ზეწოლებმა, რომელიც შენს გარშემო არის. შენ სხვა ადამიანი ხარ, შენ უნდა დაამტკიცო, რომ ქრისტიანი ხარ. შენ უნდა დაამტკიცო, რომ ღმერთის შვილი ხარ დღეს. ისეთ მე მჯერა, რომ იმ პერიოდში, როდესაც ენოქი ცხოვრობდა, სულიოლი არ იქნებოდა რწმენა. რისთვის იქნა ზიატაცებული, რისთვის გააკეთა ეს ღმერთმა? ყველაფერს თავისი მნიშვნელობაა, ღმერთმა ეს გააკეთა უპირველეს ყოვლისა იმისთვის, რომ ენოქი ადამიანი, მისი გულისამებრ ვინც იყო, ვინც მის წინაშე დადიოდა, დამტკბარი იყო იმ ზეციური კურთხევით და იმ ცხოვრებით. და მეორეც იმიტომ ზურფასებო, რომ იმ თაობისთვის, და ის თაობები 80 წელი არ ცხოვრობდნენ, ეჩვენებინა, რომ არსებობს მატერიალურ ცხოვრებაზე უფრო დიდი ცხოვრება. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ადამიანმა შესწოდა ზურფასება,
როდესაც ადამიანის შემდეგ მრავლდებოდა ჩაუმავლობა და მხოლოდ სეთი როდესაც დაიბადა შეთი მაშინ დაიწყეს ღმერთის სახელის მოხმობა და მინდა გითხრათ რომ ჩვენ დღეს ბევრს ვლაპარაკოთ გამოღვიძება ეს პირველი გამოღვიძება რომელიც ხდება ჩვენ ადამიანებმა გამოიღვიძეს და ღმერთის სახელის მოხმობა დაიწყეს მანამდე შეიძლება სამდათ რაღაცისა აბელმაც მოიტანა მსხვერპლი კაინმაც მოიტანა მსხვერპლი მაგრამ ადამიანებმა იმ პერიოდში დაიწყეს ღმერთის სახელის მოხმობა მასიურად და ეს იყო გამოღვიძება. ღმერთი იმ თაობებს აჩვენებდა რომ არსებობს აი ამ მიწიერ ცხოვრებაზე უკეთესი ცხოვრება. ენოქის ცოცხლა დატაცება რომ ის ძვირფასებო აღარ იყო ეს საკმაოდ პოპულარული იყო მე ვფიქრობ იმ დროს იმ ადამიანებში იმ თაობებში და ღმერთმა ამით აჩვენა რომ არსებობს ზეციური ფასეულობები. რასაც ჩვენ ამ ქვეყანაზე ვხედავთ და რაში ცხოვრობთ ჩემო ძვირფასებო, ეს არ არის ყველაფერი. რასაც ჩვენი თვალი ხედავს, რასაც ჩვენი გული გვითქავს, რისი გაკეთება ჩვენ გსურს, რას გვინდა მივახციოთ, ეს ყველაფერი ისა ყველაფერი არ არის ის, რაც შეიძლება იყოს ძვირფასებო, რასაც უფალი გპირდება. არის ბევრი რამ ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენს გარშემო, რაზეც ჩვენ უნდა ვისწავლოთ ძვირფასებო. არასთქმა და უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი სისუფთავე, ჩვენი სიწმინდე. ამინ. წეღავ ლაპარაკობ მსახურების დასაწყისში ღმერთის სამეფოზე და იმ განსაკუთრებულობაზე, რასაც ფლობს ყოველი მორწმუნე ადამიანი, აი ამ სამეფოს მოქალაქეობის დროს. მე მინდა გითხრათ ძვირფასებო, რომ მორწმუნე ის კი არ არის, ვისაც სახელი ერქმევა მარტო მორწმუნე, ვინც აი ამ დარბაზში შემოა, ვინც ამ სკამებზე ზის. მე მინდა ყველას მოგმართოთ და გითხრათ ძვირფასებო, ამ ყველაფრით ღმერთი ჩვენ ისით რას გვაჩვენებს რომ რა იყო ენოქში ისეთი ღმერთის წინაშე დადიოდა წერია ღმერთს აამა რითი აამა ღმერთს როგორ დადიოდა ის ღმერთის წინაშე ეს ფიზიკურ პლანში ხომ არ არის ენოქი იყო ის ადამიანი ვისაც ჯეროდა თავისი ღმერთის ვისაც ჰქონდა სიტყვა ნათქვამი უფრისაგან რომ ის იქნებოდა ატაცებული ვისაც ჰქონდა ნათქვამი სიტყვა უფრისაგან იმ ზეციურ ცხოვრებაზე და ის ცხოვრების განმავლობაში იმდენად იყო ღმერთის სულით აღსილი და ახლო მდგომი რომ ნახე ძვირფასებო რა აჩვენა ღმერთმა იესოს მეორედ მოსვლა რომელიც ჯერ ჩვენ კიდევ ველოდებით ეს აჩვენა ენოქს და შემდეგ იგი აიყვანა თავისთან თუ ამაზე არ ფიქრობ ადამიანი და თუ შენ ცხოვრებაში დღევანდელ დღეს ხარ ბრბოს ზეგავლენის ქვეშ შენთვის მნიშვნელოვანია რომ ხალხში შენ აღიარებული იყო იცი ხანდახან ხალხში უარყოფილი იცით რატო ხდებით ძალიან პრიმიტიულად რომ ვთქვათ შენ რომ გუშინ ლოთობდი იმ ხალხთან ერთად სადაც იყავი და დღეს ქრისტეში მოხვედი და შეწყვიტეს ყველაფერი შენ უკვე განსხვავებული გახდი მათგან შენ რადიკალურად უკვე მათთან შედარებით სხვა ადამიანი ხარ. შეიძლება მათთვის მიუღებელი ხარ უკვე. შეიძლება მათთვის არ ახარ ის ადამიანი, რომელიც გუშინ იყავე. იმისათვის რომ მიღებული იყო მან წრეში, მათნაირი უნდა გახდე. ხანდახან მორწმუნეები იმის გამო რომ ვიღაცისთვის მიღებული იყო, არ ერიდება მათთან ჭორაობას, მათთან ბილცითყვაობას, მათთან უსამართლო საქმეებში მონაწილეობას. შემოძვირფასებო, რა გვინდა? აღიარებას ეძებ? ხალხმა გცნონ? მე გეტყვი ძვირფასებო. ენოქი არ იყო პოპულარული და ცნობადი, მაგრამ როცა უფალმა აიყვანა, მაშინ გახდა ის პოპულარული და ცნობადი. და იმდენად რომ დღეს საუკუნების შემდეგ თითქმის ყველამ ვიცით აქ ვინ იყო ენოქი. ის ენოქი არ ვიცით ვინ იყო. ერთეულებს გვახსოვს ვინ იყო. და ისიც იმიტომ რომ ქალაქს დაერქვა მისი სახელი სხვა არაფერი. მაგრამ ამ ენოქზე როდესაც ვლაპარაკოთ ვიცი რომ ეს ენოქი ჩვენთვის საიდუმლო პიროვნება შეიძლება ვთქვათ ბოლომდე გამოუცნობი ბევრი ინფორმაცია არ გავგაჩნია მაგრამ თავარი ვიცით. მან იმდენად აამა ღმერთს და სათნო იყო ღმერთისთვის რომ უფალმა ამ ქვეყანაზე არ დატოვა და წაიყვანა. იმდენად სათნო და სასიამოვნო იყო რომ ღმერთმა მასში ჩადო უდიდესი გამოცხადება და იწინასწარმეტყველა იესოს მეორედ მოსვლაზე. შეიძლება დავსვათ კითხვა რითი
რითასია მონა ენოქმა მან დაიჯერა უფლის სიტყვა უფალმა უთხრა ზრფასება თუ რა უნდა მომختارიყო მის თავს ენოქს ჯეროდა ამისი ამ ცხოვრებით ცხოვრობდა მან იცოდა ზრფასება შეიძლება ჩვენ დღეს ბევრი ვიცით ვიდრე ენოქმა იცოდა თავის დროზე იმიტომ რომ ჩვენ მთელი ბიბლია გვაქვს წმინდა წერილი ვკითხულობთ იესო ქრისტე მოკვდა ჩვენი გულისთვის. ენოქმა ისიც არიცოდა იესო ქრისტეს სიკვდილი როგორ მოხდებოდა, რა იქნებოდა, უბრალოდ იცოდა და წინასწარმეტყველებდა, მაგრამ მის ცხოვრებაში რა ხდებოდა? ვინ იცოდა მაშინ ზეციური ცხოვრებისა? რამდენ ხანს ცოცხლობდნენ ადამიანები? მაგრამ ღმერთმა უთხრა ენოქ. შენ წაყვანილი იქნები იარე ჩემს წინაშე. ენოქი დადიოდა ღვთისმოსავობით ღმერთის წინაშე. მან დაიჯერა უფლისა და ისი მიწიერი ცხოვრებით კი არ ცხოვრობდა მარტო რომელშიც იყო. ენოქი დიახ, ადამიანებთ ერთად ცხოვრობდა, ჰყავდა ცოლი, ჰყავდა შვილი აგერეკო, რომელიც ყოველას დიდხანს სიცოცხლა. მას ჰყავდა შთამომავლობა. ცხოვრობდა ჩვეულებრივად ხალხ შორის, მაგრამ ცხოვრობდა ხალხ შორის, მაგრამ ჟეროდა იზაციური. ჟეროდა ის ღმერთის აღთქმა და რადგან მას ჟეროდა ამით ის სათნო გახდა ღმერთის წინაშე და ასია მოუნა ღმერთს. ის რითის მან ასია მოუნა ღმერთს ეს შემო ძვირფასოს მებოდა დებო ყოველი ჩვენთაგანისთვის დღეს ხელმისაწვდომია. რითი ასია მოუნა შეიძლება თქვა რწმენით მან ირწმუნა უფლისა. თუ შენ დღეს უფლის სიტყვას ირწმუნებ, შენ შეგიძლია ასია მოუნო ღმერთს. შენ შეიძლება სათნო გახდე ღმერთისთვის. შენ შეგიძლია ამ რწმენით დღეს ცხოვრობ რამ ქვეყანაზე, მუშაობ, შრომობ, ოჯახი ყავს, მსახურებაში ხარ. ამ ყველაფრით ისარგებლე, მაგრამ გახსოვდეს, რომ ეს არ არის ყველაფერი. გახსოვდეს, რომ ცხოვრებაში შენ განსხვავებული ადამიანი უნდა იყო, ზეციური ფასეულობების მატარებელი უნდა იყო და მოვა დრო, როგორც ენოქს სწამდა და ელოდებოდა ამ დროს, ეს ჩვენთვისაც მაგალითია. უფალი, მოვა. და ბიბლია გველაპარაკება, რომ მისთვის სათნო ადამიანები ვინც იქნებიან ეკლესია. ეკლესია ის კი არ არის, ვისაც ეკლესია ქვია მარტო. ეკლესია ის არის იმ ადამიანებისგან შემდგარი განურჩევლად კონფესიისა, რომელი ადამიანების დღეს ასიამოვნებენ ღმერთს. თუ აქ ახარ და ღმერთს ასიამოვნებ, შენ ახარ იმ ადამიანთა რიცხვში. შენ ახარ იმ ეკლესიის რიცხვში. მაგრამ თუ შენ დადიხარ აქ, მხოლოდ დადიხარ, მაგრამ სულით ქვეყნიურ ფასეულობებში ხარ, ეჭ ქვეშ არის შენი ზიატაცება დაყენებული. დადგება დრო, როგორც ენოქი იყო მოწმე იმ თაობაში, რომ არსებობს ხალხო, ზეციერი ცხოვრება, მარტო ეს მიწიერი ცხოვრება არ არის. აგერ ენოქი აიტაცა უფალმა ცოცხლად, იმ ხალხში დამოწმება იყო, რომ არსებობდა უფრო რეალური სხვა ცხოვრება, რომელიც უფრო რეალური იყო ვიდრე ეს მიწიერი ცხოვრება. და დღეს ამაზე ჩვენ არა მარტო ენოქი, მაგრამ იესო მოვიდა ზეციდან. სამების მეორე პირი, ღმერთი მოვიდა, ადამიანის სხეული მიიღო, გახდა ადამიანი. ჩვენს მაგივრად მიიღო, ცოდვის სასჯელი. მოკლეს, აღსდგა მკვდრეთით, ამაღლდა და დღეს ჩვენ გვეუბნება. გვაძლევს რწმენით აღთქმას. იარე ჩვილებო ჩემს წინაშე. დადგება დრო, მე დაუბრუნდები. ჩემი ეკლესია ჩემთან ერთად იქნება. სადაც მე ვარ, ჩემი მსახური იქ იქნება. წაიკითხეთ სახარება, მთლიანად სახარება აღთქმა არის ღმერთისა, იესო ქრისტესი. და თუ შენ გინდა ენოქისნაირი ადამიანი იყო, იარე დღეს მის წინაშე. ასია მოუნა ღმერთს, ირწმუნა ეს სიტყვა და მრწმენის შესაბამისად მოიქცე შენ ცხოვრებაში. და ის დრო, როდესაც დადგება ენოქის მსგავსად მისი მორჩილი ადამიანები, ვინც ასია მოუნა ღმერთს, მასიურად მარტო ერთი ენოქი კი არა, ყველანი ზიატაცებული იქნებიან უფლის სახის წინაშე. ღმერთს დიდება ამისთვის. ამენ. ამიტომ მინდა გითხრათ ზრფასებო, რომ ჩვენ მოდი ყველა ჩვენს ცხოვრებაში აი ეს ფასეულობა გავიაზროთ. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე გამოღვიძება გვინდა, გამოღვიძება მოდის. ჯერ ჩვენ უნდა გამოიღვიძოს ზრფასება. ყველა მორწმული ადამიანმა უნდა გამოიღვიძოს. გამოღვიძება ეს არის, რომ დაუბრუნდეთ იმ აღთქმებს, რომელიც უფალმა მოგცა. დაუბრუნდეთ იმ ჩვენ პირველ რწმენას, დაუბრუნდეთ იმ ჩვენ პირველ სიყვარულს, როცა გულანთებულები ვემსახურებოდით ღმერთს. ამენ, ამენ.
ადამიანი იწყებს კარგად გულანთებული ემსახურება, შემდეგ გადის დრო, რაღაცები ხდება ცხოვრებაში, ზოგს უკვე ეჭვიეპარება ეს ცხოვრება, ტყუილად ხომ არ გამვლე მე? მაგრამ მინდა გითხრა შემოძრფასება, არ იყო იოლი ენოქის დროსაც მორწმუნე ყოფილიყო ადამიანი, უღბერთოება იყო. მაგრამ არც დღეს არის იოლი, რომ ქრისტიანული ფასეულობებით იცხოვრო, მაგრამ ჩვენ უფალი ყავს, მას დიდება უკუნისამდე. ებრაელთა წერილის ავტორმა ხედავთ, რომ როცა ამ წერილს წერდა და ბიბლიური პერსონაჟები, მან ამოკრიფა ბიბლიიდან, გადაშალა დაბადების წიგნი და მოჰყვა აქედან იმ ენოქს, ვის სახელზეც ქალაქი იყო დაარსებული და სხვა არაფერი ცოდა, გვერდია უარა და ჩვენ ენოქამდე მოვიდა, რომელიც მას თავის ცხოვრებაში რწმენითა ამაღმერს და ამ რწმენის წერილისთვის საინტერესო პიროვნება იყო. ღმერს იზიდავს ჩვენი რწმენა. იცით, სახარებაში წერია, იესო გაოცებული დარჩაო. დიახ, ერთგან წერია მათი ურწმუნოების გამო, მეორეგან წერია, რომ მათმა რწმენამ გააოცაო. შეიძლება უფალი რამეთი გააოცო, მაგრამ უფალმა თვითონ თქვა, როცა მოუვალ ქვეყანაზე, ვიპოვი ორწმენას. რწმენას როგორ არ იპოვის? გააჩნია რწმენაში, რას გულისხმობ ჩვენ. იმ რწმენას იპოვის ადამიანებს, რომ ღმერთის სამთ. იმ რწმენას იპოვის ღმერთი ადამიანები, რომ ეკლესიაში დადიან. იმ რწმენას იპოვის ღმერთი ადამიანებს, რომ სამთ საიქიო ცხოვრება. იმ რწმენას იპოვის ადამიანები, რომ ბიბლიას კითხულობენ მარტო. მაგრამ უფალ სხვა რწმენა უნდა. ეკლესიაში შეიძლება იყოს ადამიანები მორწმუნენი, მაგრამ მე ასე დავყოფდი, მორწმუნენი და მიძღვნილები. მორწმუნენი შეიძლება მრავალი იყოს. და დღეს თბილისში რომ გავიდეთ, ალბათ ყოველი მეათე ადამიანიდან ერთი თუ გვეტყვის, რომ არ ამწამსო, ყველა მორწმუნე გახდა. მაგრამ ბიბლია ლაპარაკობს არა მორწმუნე ადამიანებზე, მაგრამ მიძღვნილ ადამიანებზე ლაპარაკობს. იესო როცა ლაპარაკობს, რომ როდესაც მოვაძე კაცისა ქვეყანაზე იპოვის ორწმენას, იესო ეძებს დღეს ეკლესიაში, იცით როგორ მორწმუნე ადამიანებს, ვინც რწმენით მიუძღვნა თავი უფალს. იმათთვის კი არა, რომ ვინც რწმენით დადის ეკლესიაში, ვინც რწმენით დადის, მაგრამ ვინც რწმენით მიუძღვნა თავი უფალს. ვინც რწმენით ცხოვრობს დღეს ქვეყანაზე, ვინც რწმენის საქმეებს ატარებს ცხოვრებაში, ვინც უფლის წინაშე დადის და მართლა ღმერთი ხედავს, რომ ამ ადამიანს ჯერა ჩემი სიტყვის, ამ ადამიანს ჯერა ჩემი ფასეულობების, ამ ადამიანს ჯერა, რომ მოვა დრო, როცა ის მე შემხვდება და ამისთვის იმზადებს თავს, და ეს ღმერთისთვის სათნოა. გინდა ასიამოვნო ღმერთს? ვის გინდათ ასიამოვნოთ ღმერთს? ძალიან ახლოს არის ეს გზა, სადაც შეგიძლია ასიამოვნო ღმერთს. ძალიან ახლოს არის შენთან, რითიც შეგიძლია ასიამოვნო ღმერთს. შენ მიიღე დღეს გადაწყვეტილება, მიიღე გადაწყვეტილება, რომ შენ უნდა მიუძღვნა შენი თავი უფალს. თუ მე დღეს პირველად მოსული არის ამ დარბაში, შენ ის გადაწყვეტილება უნდა მიიღო, რომ მოინანიო შენი ცოდვები, რა ცხოვრებაში ქონია დღეს ამ ადგილზე, დამარხო, დატოვო, გაპატიოს უფალმა და დაიწყო ახალი ცხოვრება. ხოლო ვინც მორწმუნე ხარ, რომელმაც ეს ერთხელ გაიარე უკვე, მაგრამ შენ ცხოვრებაში შენ დღეს ხედავ, რომ ეს საკმარისი არ არის და მიძღვნა გჭირდება უფლისადმი, დღეს მიიღე გადაწყვეტილება შენ. ადამიანები ისეთ რის გამო შორდებიან ხშირად ღმერთს? ესავი რის გამო დაშორდა? რის გამო დატოვა ესავმა თავის სიყრმის შვილობა? სასაცილოც არის, რომ კითხულობ, სატირალი რომ არ იყოს, ერთი წუნიანის გამო, შეჭამანდის გამო წერია, მოვიდა ნადირობიდან დაღლილი, მაჭამე რამე ეუბნება იაკობს, მომეცი შენი სიყრმის შვილობა, დამითმე და გაჭმევ. რა თმინდა სიყრმის შვილობა, თუმში არ მოგვდები? ჩემო ძვირფასებო, დღეს ტიპიური ესავები ძალიან ბევრი არის ეკლესიაში. რას მარგებს კრებები მე? რას მარგებს მარტო მსახურება? თუ ოჯახში ფული არ მექნა, თუ ოჯახი არ შევინახე, რას მარგებს მარტო მსახურებები? თუ არაფერი შევიძინე? დიახ, ძვირფასებო, ერთი მხრივ სწორი ხარ, რაღაცა გჭირდება შეიძინო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, უარყო ის,
რისთვისაც უფალმა მოგიწოდა. Რამდენი ადამიანი ყოფილა ძმებო ილოცეთ ჩემი გულისთვის. Არ სამუშაო ჰქონდათ, არაფერი არ ჰქონდათ. Უფალმა აკურთხა, სამუშაო დაიწყო. ზოგი ეკლესიის მხრიდან იყო კურთხევა, მაგრამ ისეთ რა ადამიანები რაც უფრო ღრმად შედიან, უფრო მეტი უნდათ და უფრო მეტი უნდათ. შეგიძლია იმუშაო, შეგიძლია ბიზნესი ჰქონდეს, შეგიძლია ბევრი ფული გააკეთო. ამის საწინააღმდეგოდ უფალს არაფერი გააჩნია, მაგრამ ნუ დაივიწყე მთავარს. ვინ გაძლევს ძალას, ვინ გაძლევს უნარს, ვინ გაძლევს საუკუნო სიცოცხლეს, თუ შენთვის ეს ფულია ყველაფერი, დარჩები ამ ფულში. არაფერი გზეცაში არ წავა, მაგრამ თუ შენთვის ის არის ზვირფასი, რაც ენოქისთვის იყო. შენ შეგიძლია ქვეყანაზე იყო კურთხეული და მკურთხევით უფლის საქმე აკურთხო. მსახურება შეიძლება რაღაც აკეთო უფლისთვის, რაც შეგიძლია. გამოყო რაღაც დრო, გაიხსენე, როცა არც სამსახური ჰქონდა. ყოველდღე ეკლესიაში იყავი. ადამიანები ასე არიან. არაფერი არ აქვთ და უფალს ეწებებიან. ყოველდღე ეკლესიაში არიან, მსახურებებშიც არიან. რაღაცა იშოვეს და შორს დადგნენ უფლისგან. მით უმეტეს, თუ რაღაცაში გაკურთხა უფალმა, უფრო მიეწებე უფალს. უფრო მიეკარი ღმერთს. და შენი სახელი დარჩება ისტორიაში. უფლის წინაშე იწერება სამახსოვრო წიგნი. უფლის წინაშე. არაფერი არ არის ის ენოქი, რომლის სახელზეც ქალაქი აშენდა. უფლის სამახსოვრო წიგში ეს ენოქია გმირი, რომელმაც ქვეყანაზე რწმენით შეინარჩუნა ყველაფერი და ამა უფალს. დღეს შენ თუ ემსახურები ღმერთს, შეიძლება შენზე პოპულარული ადამიანები იყვნენ. ნიშნულობა არ აქვს, ვინ არის ზურფასებო ეს. ნიშნულობა არ აქვს, ბევრჯერ მითქვია ზურფასებო, მიაქედან ვიქადაგებ თუ არა, მე არ ვიქნები შენ ადგილზე, სხვა იქნება. შენ არ იქნები შენ ადგილზე, სხვა იქნება. ღმერთის საქმე ზურფასებო, ჩვენზე არ არის მადლობა ღმერთ ჩამოკიდებული. მაგრამ მე ერთი რამ მინდა გითხრა ზურფასებო. ნიშნულოვანი ისიც რა არის, რომ შენ სადაც ხარ, იმით ამო ღმერთს. იმით ასე ამოვნო ღმერთს. შენი ძალა, შენი უნარი მოახმორო უფალს, რაც შეგიძლია. ჩვენ შეგვიძლია ვაკეთოთ უფლის საქმე. რამდენი ადამიანი ყოფილა, დადიოდა გულანთებული, მაგრამ დღეს რაღაცება გადაიყოლეს. კი, შეიძლება გულში გულის ტკივა რაღაცაზე მიანიშნებს ხოლმეში გადაშიკ სულიწმინდა. ელაპარაკება შიგნიდან. თვითონაც გრძნობენ ეს ადამიანები, რომ რაღაც ისე ვერ არის მაცხოვრებაში. ჩემო ზურფასოს მეუბნება, ვინც ამას განიცდით თქვენს გულებში, რომ უფალი გელაპარაკებათ, კიდევ ჩათვალე რომ დამატებით ეხლა აქედან გელაპარაკებათ უფალი, მოტრიალდით უფლისკენ. შეიძლება შენ თავს თვლი, რომ მოტრიალებული ხარ, რადგან დღეს აქ ზიხარ, მაგრამ გულით მოტრიალდი უფლისკენ. თავი მიუძღვენი უფალს. იყავი ენუქივით, რომელმაც ასე ამოუნა ღმერთს. ასე ამოუნე ღმერთ შენი რწმენით, ასე ამოუნე ღმერთ შენი შემართებით. ღმერთს ასე ამოუნებ, თუ კი შენ გვერდზე გადადებ რაღაც რაღაცებს და იტყვი უფალო, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ შენ ახარ მთავარი ჩემ ცხოვრებაში. მე მინდა შენ გამო უფალო, შეუდექი ახალი შემართებით უფლის სახურებას. იკითხე რა უნდა აკეთო. გამოთქვი სურვილი. ემსახურე ღმერთს, უქადაგი ადამიანებს. იცხოვრე ზეციერი ცხოვრებით ამ ქვეყანაზე და ენოქივით ზიატაცებული იქნები. ამინ. ღმერთს დიდება ამისთვის. უფრო მეტიც მინდა გითხრა ზურფასებო. მარტო ამისთვის კი არაულია გვერდი. კიდევ ერთ შეკითხვა მინდა დავსვათ. დავსვა, რამდენმა თქვენთაგან მეცით იაბალი ვინ იყო? ისევ ერთეულები. იუბალი ვინ იყო, იცით? მაგიზმა იყო, ხო? იცით რა მას შესახებ? არაფერი. თუბალკაინი იცით ვინ იყო? ესე ძმა იყო მისი. რა იცით მათ შესახებ? ეხლა ენოქსეც არ წაიკითხიათ ბევრი, ბედარწმულებული ვარ, მაგრამ ენოქი მოსმენილი გაქვთ. იმიტომ პოპულარულია ეკლესიაში ენოქი. მე თუ დღეს ვქადაგებ და ვამახვილებ ყურადღებას, თქვენ ალბათ უამრავჯერ მოგისმენიათ. მაგრამ ეს სახელები ერთი შეხედვით, არა? თუ კარგად წაიკითხოთ ბიბლიას, რაღაცას გეტყვით, მაგრამ ამ წუთში არაფერს არ გეუბნებათ. ვინ არის იაბალი, იუბალი, თუბალკაინი?
მე გეტყვი ვინც იყვნენ ზურფასებო. საკმაოდ პოპულარული ადამიანები იყვნენ, მაგრამ იმ ენოქივით, ვისთვისაც ქალაქი აშენდა, ვის სახელზეც არა? როგორც მისი სახელი არაფრის მთქმელი, უბრალოდ თავის სახნის სახელი რომ ქვია და კარგი კაცი იყო. იმის გამო ხდება ყურზე თორე. ესენი საერთოდ არაფერს არ გველაპარაკება ჩვენ. მაგრამ ნახეთ ვინ იყვნენ ზურფასებო. მე მინდა ეს ადგილიც წავიკითხო. შეიძლება კაინმა თავისი ცოლი და ორსულ და ქალი და შუა ენოქი გააშენა კაინმა ქალაქი და თავისი შვილის სახელი ენოქი უწოდა. მერე შეეძინა ენოქს ყირადი და ყირადმა შვა მეხუაელი, მეხუაელმა შვა მეთუშაელი. ამებს აღარ გეკითხებით, ეხლა ვიდარიან მეთქი. მეთუშაელმა შვა ლამექი. ლამექმა მერე ორი ცოლი შეირთო. ერთს ერქვა ყადა, მეორე სილა. ყადა შეეძინა იაბალი. ვინ იყო იაბალი? კარავში მცხოვრებთა და მეჯოგეთა მამა. არ წერია რომ უბრალო მეჯოგე იყო და ჯოგი ხავდა მას. მამა ეწოდა. მაგალითად ამერიკის დამფუძნებლებს უწოდეს ამერიკის მამები. ეკლესიის დამფუძნებლებს, ვინც ქრისტეს მოციქულთა შემდგომი თაობა იყო, მათ ეკლესიის მამები უწოდეს. აქ შემთხვევით ეს პატარა რაღაცა არ იყო. შეიძლება უბრალოდ წავიკითხოთ. მეჯოგეთა მამა იყო. მე რა ეხლა ამდენი მეჯოგე ყავს დღეს საქართველოში? არა ზურფასებო. მათ არ უწოდებენ, რატომღაც შენ მეცხვარეთა მამა ხარო, არა? ეტყვი, რომ მეცხვარე არის, ის მეღორე არის. მაგრამ მეჯოგეთა მამა უწოდეს მას. მე მინდა გითხრათ შემოზურფასებო. დღეს შეიძლება აი ამ დარგში მთელი სამინისტროები არის, სოფლის მეურნეობის განვითარების სამინისტრო და ასე შემდეგ, არა? სხვა კი არაფერი არ იყო. მან საფუძველი ჩაუყარა ამას. უბრალო მეჯოგე რო ყოფილიყო და რამოდენიმე ცხვარი ყოლოდა, მამას არ უწოდებდნენ მას. მაგრამ მას სათავე დაუდო რაღაცას, რაც შემდეგ ადამიანებისთვის კურთხევა იყო. მეორე ძმა, როცა დაიბადა, მასზე წერია. მის ძმას იუბალი ერქვა და იგი იყო მეჩანგეთა და მესტვირეთა მამა. კულტურის მინისტრი ვაგე მორისმა უკვე თქვა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, პირველი მუსიკოსი იყო მეჩანგეთა და მესტვირეთა მამა. ეხლა ჩვენ ყავს აქ მესტვირეებიც გიტარაზე ცუკრავენ, რატომაც არ დაგვირქმევია მამები არიანო ამისა, რა? მაგრამ აი ვინც დააფუძნა რაღაცა, მას მამა ეწოდა. ეს პირველი მუსიკოსი იყო. შემდეგ იყო ზურფასებო ვინ? ხოლო ცილამ შუა თუბალკაელი, სპილენძისა და რკინის მჭედელი. ნახეთ, სპილენძისა და რკინის მჭედელი. ვინ იყო ზურფასებო? ფაქტიურად ეს იყო რკინის დამუშავების ხელობის დამფუძნებელი. მე არ ვიცი ახლა ვირას დაარქვევთ, მაგრამ ალბათ ხვდებით რომ ფაქტიურად ზურფასებო აი ეს სამი ადამიანი სხვა სიტყვებით რომ თქვათ, არა, იმ პერიოდისთვის იყვნენ მეცნიერებისა და კულტურის სათავეებში. აქ ბიბლიური ენით წერია მეჯოგეთა მამა. იმ პერიოდისთვის ესენი ცნობადი სახეები იყვნენ. მაგრამ დამთავრდა ამით ყველაფერი. მეც ვერაფერს ვერ გაიგებთ მათ შესახებ. კი ზურფასებო, ღმერთმა მის ადამიანებს სიბრძნე გონიერება, ღვთისწყალობა ადამიანებს იარის და ადამიანებს ცოდვის და მიუხედავად არ დაუკარგიათ ის შემოქმედებითი უნარი. ვითარდება ყველაფრის უნარს ღმერთი აძლევს ადამიანებს. ღმერთს მადლობა მეჯოგეობისთვის, სოფლის კულტურისთვის, ღმერთს მადლობა მედიცინისთვის, ელექტროენერგიისთვის, ამ მიკროფონებისთვის, ამ ტექნოლოგიებისთვის. ჩვენ შეგვიძლია ღმერთს მადლობა შევწეროთ. და ყოველი აი ამ საშუალებების მიღმა ის ადამიანები არიან, ვინ ჩვენ არ ვიცით ვინ არიან. თუ კარგად მოვიძიებთ, შეიძლება აღმოვაჩინოთ ელექტროენერგიის და საერთოდ ნატურის იმას ვინ დაუდო სათავე. მაგრამ თუ სპეციალურად არ მოვიძიეთ, არაფერი არ ვიცით მის შესახებ დღეს. ხვდებით ზურფასებო? და ჩვენ ხედავთ რომ მიუხედავად იმისა რომ
აი ასეთი ადამიანები იყვნენ ავტორმა ამათაც გვერდი აუარა. იმიტომ რომ მათ შერწმენა არ იყო. ეს ყველაფერი რაც იყო ქვეყანაზე კარგი არის. რასაც ჩვენ ახლა ქვეყანაზე ვაკეთებ შეიძლება ბევრ კარგ რამეს ვაკეთებ ძვირფასება. თუ შენ სადმე მოღვაწეობ რომელიმე სფეროში მორწმუნე ადამიანი უნდა შემოქმედებითი იყო, უნდა აკეთო. ბიზნესში ხარ თუ სადაც ხარ, უნდა იყო წარმატებული, უნდა აკეთო შენი საქმე, უნდა ფიქრობდე რომ შენი საქმით კურთხევა იყო ადამიანებისთვის, მარტო ფული ხო არ არის. მაგრამ შემოზრფასებაა. ეს ყველაფერი ამ ადამიანებს ჰქონდათ, მაგრამ როცა რწმენაზე წერდა ავტორი, ამათაც გვერდი აუარა. და ისევ ენოქს მიადგა, იმიტომ რომ ენოქში რწმენა იყო, ღმერთს დიდება. არ იყო ის ზურფასება, გამოჩენილი ადამიანი, მაგრამ ის დადიოდა ღმერთთან. და მან ასიამოვნა ღმერთს. არ ასიამოვნა მეგობრებს, იმიტომ რომ ყოველთვის არ არის შესაძლებელი მეგობრებს ასიამოვნო. არ წერი ასიამოვნა ოჯახს, იმიტომ რომ ყოველთვის შემოზრფასება. არ არის ადვილი და იოლი ასიამოვნო შენი ოჯახის წევრებსაც. შეიძლება ვერ ასიამოვნო ცოლს, ვერ ასიამოვნო ქმარს, ვერ ასიამოვნო შვილებს, ვერ ასიამოვნო მშობლებს. შეიძლება ყოველთვის ვერ გიხერხდებოდეს იმის გამო, რომ მე არ გულისხმობ ახლა რომ ორივე მორწმუნეები ხართ და ვერ რიგდებით ერთმანეთში. მე ამას არ გულისხმობ, ეს სხვა თემა არის. მე გულისხმობ, რომ შეიძლება შენი ფასეულობებით, რომ შენ ქრისტიანი ხარ, რომ შენ ბიბლიური ფასეულობებით დადიხარ, შეიძლება ვერ ასიამოვნო შენს ქმარს, ვერ ასიამოვნო ამით შენ ცოლს, ვერ ასიამოვნო შენს შვილებს, მშობლებს, შენს მეგობრებს, გარშემომყოფ საზოგადოებას. დიახ, შეიძლება ყოველთვის ვერ ასიამოვნო. და არ წერია, რომ ენოქმა სხვებს ასიამოვნა, ენოქმა ასიამოვნა ღმერთს. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. მე მინდა ამით ძვირფასებაა გავჩერდე და გითხრათ. ენოქზე ცოტა რამ წერია, მაგრამ თუ ჩაუღრმავდები ჩვენ ბევრ ამას აღმოაჩენთ, რაც შეიძლება ვისწავლოთ დღეს ენოქიდან ჩვენ. ამიტომ შემოზრფასება, ჩემი დღევანდელი მოწოდება არის ყოველი ჩვენთაგანისთვის. მოდი ყველა ვასიამოვნო ღმერთს. ამინ. და ეს ყველაფერი რაზეც ვილაპარაკეთ ზრფასება, რომ ენოქი ეს მოწმობა იყო თავისი დროის მორწმუნეებისთვის. წარმოიდგინეთ, კაცი მათთან ერთად დადიოდა და უცბად გაქ რა აღარ არის. ცოცხლად წაყვანილი იქნა და მის შესახებ მერი ასწლეულები ლაპარაკობენ, ბიბლიაში ჩაიწერა. იმ დროისთვის, როგორც დღეს, შეიძლება ვთქვათ, ქრისტე თავის დროზე დადიოდა ქვეყანაზე და მოწმობდა. დღეს, როგორც ეკლესია მოწმობს, იმ თაობისთვის ენოქი იყო მოწმობა, რომელიც ცხოვრობდა იმ ფასეულობებით და რასაც ჩვენ დღეს ველოდებით, ესეც მოწმობა იქნება. იცით ვისთვის? ერთნი ატაცებულები იქნებიან, მეორენი დარჩებიან. რამდენს აგიკითხავთ, რომ ორი ერთ საწოლზე იქნება, ერთი ატაცებული იქნება, მეორე დარჩება. ორნი იქნებიან მინდროდ, ერთი ატაცებული იქნება, მეორე დარჩება. ვიზია, ლაპარაკი ზურფასება. შეიძლება შენი ოჯახის წევრი. შენ თუ ასიამოვნებ ღმერთს, ზიატაცებული იქნებ, მაგრამ შენი ქმარი, შენი შვილი შეიძლება დარჩეს ამ ქვეყანაზე. ჯოჯოხეთისთვის განწერული. შეიძლება ორივე დარჩეთ, თუ არ ასიამოვნებ ღმერთს. მაგრამ თუ ასიამოვნებ ღმერთს, ვერფასებაა. მე ამ პრინციპით ვდგევარ, მე და ჩემი სახლეული უნდა ვიყოთ იქ. არა მარტო მე და ჩემი სახლეული, მე და ეკლესია, რომელსაც მე მსახურები, ჩემი დაძმები, მე მინდა ყველა იქ ვიხილო. უფალთან ერთად ვიყოთ სულ და როგორც აი აქ ვადიდებთ უფალს, იქ განვადიდოთ უფალი. ამისთვის იცით რა არის საჭირო? ენოქივით უნდა ვიაროთ დღეს და ვასიამოვნოთ ღმერთს. ეს ყველაფერი ზღაპარი არ არის, შემოზურფასებო. ნუ ეთამაშებით მუდმივობას, ჯერ ბევრ ჯერ მითქავს მე. შეიძლება ამ ქვეყანაზე ყველაფერი კარგად მოიწყო, კომფორტულად იგრძნო თავი. ენოქისთვის ადვილი კიდევ ისიც რატომ არ იყო? ტექნოლოგიები ასე არ იყო განვითარებული, მაგრამ იმ დროის შესაბამისად ხედავთ ზურფასებო, აყვავება იყო იქ, სიღარიბი არ იყო. დღეს ამ ქვეყანას როდესაც უყურებთ,
ჯერ თეოლოგიური აზროვნებები შეიძლება ისეთ რამდენი მოვისმინოთ. მორწმუნე ადამიანები მდიდრები უნდა ვიყოთ, კურთხეულები უნდა ვიყოთ, მატერიალიზმისკენ გადაიხარა ადამიანთა გულები და როცა ცხოვრებაში განსასწრელი ხდებათ, განსასწრელის გადატანა აღარავის აღარ უნდა ძვირფასება. არასწორი მოძღვრება. ადამიანებმა ტვინში ჩაიდეს, რომ ამ ქვეყანაზეც კარგად უნდა იყო და სასუფეველში შეხვალ. არ ხერხდება ხშირად ორივე ერთად. რაღაცას მსხვერპლად იღებ ამ ქვეყანაზე, რომ ასიამოვნო ღმერთს. მსხვერპლად მე არ გულისხმობ, მარტო ფულს, მარტო რაღაცას იღებ. რაღაცაზე შენ ამბიციაზე, შენ გულისტქმაზე, შენ დომაზე, შენს კომფორტზე უარს ამბობ იმისთვის, რომ ღმერთს ასიამოვნო. ღმერთის სიტყვა ძვირფასებაა. და რჯული და სიმართლე ორ რამეზე არის დაფუძნებული. გიყვარდეს შენი უფალი ღმერთი მთელი შენი არსებით და შენი მოყვასი გიყვარდეს როგორც შენი თავი. ეს ათმცნებაში აისახა ძვირფასებაა. ეს აისახა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩვენ პასუხისგებლობა გვაქვს როგორც ღვთის წინაშე იმ ფასეულობებში, ასევე ერთმანეთის წინაშე გვაქვს პასუხისგებლობა. მე ჩემი მეუღლის წინაშე მაქვს პასუხისგებლობა, ჩემი შვილების წინაშე მაქვს როგორც ის ოჯახის მამას პასუხისგებლობა. ეს პასუხისგებლობა ისეთ რა არის? მე უნდა ვიშრომო, ვიზრუნო, ვილოცო, რომ ჩემი შვილები უფალში იყვნენ. რაღაცა უნდა გავიღო მათთვის. თუ ჩემი მეუღლე არასათანადო მდგომარეობაში იქნება, ან შენი ცოლი, ან შენი ქმარი, და ხედავ პრობლემა, ნუ მიატოვებ, ნუ უღალატებ, გვერდში დაუდექი. სხვა რა არის ზურფასებო? მეგობრობა, სიყვარული, გვერდში დგომა. თუ დაცემულია, დაცემულ შეიძლება ფეხი ჩაარტყ ზევიდან, დაცემულ შეიძლება ფეხი დააჭირო, მაგრამ მე მგონი ეს არ არის ვაჟკაცობა. მე იმ თაობაში გავიზარდე, როცა ქუჩაში უფროსი თაობა ამას გვასწავლილდა ხოლმე. ჩხუბში თუ კაცი დაეცაო, დაცემულს არ დაარტყავ. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი დასე უცაბედად და ამ დროს ისარგებლო იმით, რომ დაცემულია. ამას ჩვენ არ გვითვლიდნენ ხოლმე ვაჟკაცობად. როცა ერთხელ ჩხუბში ეს გავაკეთეთ, არა, იქ იყვნენ უფროსი თაობის ხალხი და არ არისო ეს სორიო, დაცემულს ფეხი როგორ დაარტყითო? იცი, დამამახსოვრდა ეს. თუ ქუჩაში ესეთი მიდგომა იყო, დღეს აღარ ვლაპარაკობ რა არის, არ ვიცი. ყველაფერი ხომ საერთოდ წაიშალა დღეს. მაგრამ სულიერ სფეროში განა ეს პრინციპი პრინციპად არ დარჩა. ჩვენ შეიძლება ცოდვილ ადამიანს, დაცემულ ადამიანს ფეხი დავაჭიროთ, მაგრამ შეიძლება წამოვაყენოთ. ამენ. მეთანხმებით? ამენ. იესო ასეთი იყო. გადატეხილ ლერწამს არ გადატეხავდა. ბჟუტავ პატრუხს არ ჩააქრობდა. თუ ბჟუტავ შენი ოჯახის მომავალი, ნუ ჩააქრობ. ანთე. გადატეხილ ლერწამს ნუ გადატეხავ, თუ შესაძლებელია, გაამთელე. ეს არის ღვთის წინაშე სიარული. ის კი არ არის ღვთის წინაშე სიარული. მე როგორც კომფორტულად გვზნობ თავს, ისე უნდა გავაკეთო. ჩვენ ერთმანეს უნდა თავი მიუძღვნა ძვირფასებო. მიძღვნილობა იმაში მდგომარეობს. მე ოჯახის мама თუ თავის დროზე პირობას ვდებდი, რომ ოჯახის ერთგული უნდა ვიყო. ცოლი, შვილების, მე დღეს ეს პასუხისგებლობა მაგისრია. სულიერი ლიდერობა. და საერთოდ ისეთ რა არის? მე ცოტა ხანში გულში მაქვს და ქალებს კი ათხოვ კონფერენციები. მაგრამ კაცების შეკრებები მინდა ცალკე გავაკეთო, სადაც ისეთ რაზე უნდა ვილაპარაკოთ. ნამდვილი კაცი როგორი უნდა იყოს? ნამდვილი мама როგორი უნდა იყოს? ნამდვილი მშობელი როგორ უნდა იყოს? ნამდვილი შვილი როგორ უნდა იყოს? როგორ უნდა იყოს ნამდვილი ძე, ვისაც წერია ბიბლიაში? ძე ხავდაო. რატო იყო ხოლმე, როცა ძე ეყოლებოდა, შვილი თოფსის როდო ხოლმე, არა, ჩვენ ტრადიცია დარჩა. იმიტომ რომ мама ამ დროს გზნობდა, რომ კაცი გვერდში მდგომი, რომელიც გასწევდა ჭაპანს, ის დაიბადა. მაგრამ შემოძვირფასებო, ბიბლია ლაპარაკობს ამის შესახებ. თუ როგორები უნდა იყვნენ ნამდვილი მამაკაცები. და ჩვენ თუ ეს არ გავითვლით ვიერეთ, ზურფასო ვერ დროსაც
უფალი მოვა და ჩვენ შერცხვენილები დავრჩებით მის წინაშე. მე არ მინდა შერცხვენილი დავრჩე ჩემი უფლის წინაშე. მე არ მინდა რომელიმე ჩემი ძმა დარჩეს შერცხვენილი ჩემი უფლის წინაშე. დღეს არის დრო, შეიძლება გავათვისნობიეროთ რაღაცეები. შემოვტრიალდე ჩვენი გზებიდან, ქალმა იქალოს. ოჯახშიც, ეკლესიაშიც. ქალს თავისი პასუხისგებლობები აკისრია. ენაჭარდალა კი არ უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს ამშენებლები ოჯახისა. კაცმა უნდა იკაცოს. თუ პრობლემასაც ხედავს, ლიდერი იმის ლიდერია. უნდა შეგეძლოს გამოსწორება. თქვენ რა სიტყვით ახლა? მე ეკლესიაში ბევრი რამე არ მომწონს. მაგრამ თუ დავიწყებ ახლა სიარულს და თქვენ ამას დაინახავთ, ყველგან ვისაც შევხვდები ახლა, ეკლესია არ მივარგა, ეკლესია არ მივარგა, ეკლესია არ მივარგა, რა სიტყვი თქვენ? ვარგე, ვარგე, დაგვანებე თავი მეტყვით არა? არც ვიქნები მართალი, თუ არ გმივარგა, ვის დავაბრალო, მე ვარ ეკლესიის მწყემსი. წერია, როგორც მართველია, ისეთი ხალხიაო. ამიტომ მე პირადად ეკლესიაში ნაკცრულ ხედავ, სულ ჩემი ბრალიც რო არ იყოს, მე ჩემთვის ვივალდებულებ. ვის დავაბრალო ახლა? ვის მოგთხოვოთ პასუხი? კარგები ხართ, ღმერთს დიდება. თუ არა ვარგი ხართ, ჩემი ბრალია. დავსოთ გამზრდელმა რო ტყვია დაიხალა შულში, არა? ვერ დაინახა, ვისთვის დაებრალებინა, ჩემი გაზრდილი არიო. ძვირფასებო, ლიდერობა არ არის ის თითები სხვისკენ მიშვეროთ. და კაცი ოჯახში ლიდერია. ეკლესიაში მწყემსი ლიდერია. თქვენ მსახურებებში, სადაც ხართ, იქ ლიდერები ხართ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ძვირფასებო ის, რასაც უფალი მოითხოვს ჩვენგან და აი ყველა რესურსს რო ამოვწურავთ უკვე, რა ჩვენ გვავალია, ყველაფერს რო გავაკეთებთ და არაფერი არ სწორდება, იმიტომ რომ ყველაფერი ჩვენზე არ არის ხოლმე დამოკიდებული, მაშინ შეგიძლია პირნათელი იყო. მაგრამ მანამდე ყველაფერი უნდა აკეთო. ამინ. ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. სახელს არ დავასახელებ. ერთ ადამიანს ველაპარაკებოდი. და გამიზიარა. პრობლემები ჰქონდათ ოჯახში. ძალიან ისეთი ზეწოლები. მეცოდებოდა კიდეც ეს ადამიანი. და მითხრა, ჩემაც ხოლმე მომკითხავ რომ კიდე გიყვარვა რო. და მე მას უთხარიო. მე შენ ეკლესიაში მოგესი პირობაო. რო ჭირში თულ ხინში ყოველთვის მეყვარები და შენი ერთგული ვიქნებიო. ვილაპარაკე თვითონს არაფერი წავიდა, მაგრამ როცა ეს მახსენდება გულგრილი არ ავრჩები. იტანჯებოდა იმ წუთში, მაგრამ კაცი ისახსოვდა, რომ მისი პირიდან სიტყვა გამოვიდა და ლოცულობ უფალმა არ დაუკარგოს ეს მიდგომა. შემოძვირფასებო, ყველაფერი ისე არ არის. უფლის წინაშე სიარული. უფლის წინაშე სიარული არ არის ვილის კამებზე ჯდომა აქ. უფლის წინაშე სიარული ჩემთვის არ არის კათედრასთან დგომა, თქვენთვის არ არის აქ ჯდომა. უფლის წინაშე სიარული ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება არის. ჩვენი თავის მიძღვნა არის. ამინ. ამიტომ მოდი დაგვეხმაროს უფალი. რომ ვისწავლოთ ენოქის ცხოვრებიდან ბევრი რა. ის უფლის წინაშე დადიოდა ამ ღმერთს, ასე ამოუნა. და უფალმა რომ დაინახა თავის საყვარელი შვილი, წაიყვანა. ჩემთან იქნები პირველი და მეორეც იმ თაობას აჩვენა. სად იქნება მისი მოყვარული ადამიანი? ამინ. იესომ ხო საერთოდ აღთქმების მთელი წყება მოგცა ჩვენ. თუ სად იქნებიან მისი შვილები? არჩევანი შენზია ძვირფასო ადამიანო, აირჩიე დღეს შენ სიცოცხლე თუ სიკვდილი, წყევლა თუ კურთხევა. ორივე შენს ხელში არის. შენ შეგიძლია დღეს არჩევანი გააკეთო. აირჩიო ის, რაც გინდა შენ. და ის იქნება შენს მომავალში. მე ვირჩევ სიცოცხლეს. მე ვირჩევ კურთხევას. მე ვირჩევ შენს უფალთან მოზიარებას. და ამ სურვილით მინდა ახლა ვილოცო ჩემი ზეციარი მამის წინაშე. და მოდი ყოველმა ჩვენთაგანმა ვილოცო ჩვენი ზეციარი მამის წინაშე და
გათხოვოთ უფასო მუფალი ღრმა შეეხოს ყოველი ჩვენთაგან ის გულს ყოველი ჩვენთაგან ის ცხოვრებას. Amen. I